იპოვეთ y და შემოწმოთ პასუხი. გვაქვს განტოლება 20 - 7y უდრის 6y - 6. მინდა გადავიტანო y-ები განტოლების ერთ მხარეს, ერთ მხარეს მოვაქციო და თუ რამე კოეფიციენტი აქვს წინ, ისიც მოვაშორო. ესე იგი, შემიძლია ორივე მხარე გავყო მაშინ ამ კოეფიციენტზე, თუ ეს კოეფიციენტი ექნა და გამოყოფთ ასე y-ს. მოდი ჯერ y-ები ერთ მხარეს დავაჯგუფოთ. ორივენაირად გავაკეთებ. ჯერ დავაჯგუფოთ ერთ მხარეს. პირველ რიგში მარტივი იქნება თუ გადავიტანთ, თქვათ, მარჯვენა მხარეს. მარჯვენა მხარეს თუ გადავიტანთ ამ 7y - 7y-ს. Ну, აჯობებს ესე, იმიტომ რომ დადებითი რიცხვი გვექნება მაშინ მარჯვენა მხარეს და როგორ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. Ну, თუ გვაქვს -7y, შეგვიძლია მას დავუმატოთ დადებითი 7y, ხო? ანუ, დავუმატოთ 7y ორივე მხარეს. ორივე მხარეს დავუმატებთ 7y, მაშინ მარცხენა მხარეს მოგშორდება y-ის წევრი. ესე გვექნება 20 - 7y + 7y, რაც ნიშნავს, რომ დაგვრჩება მხოლოდ 20. ხოლო მარჯვენა მხარეს გვექნება 6y + 7y და -6. 6 + 7 არის 13, ესე იგი 13y გვექნება და -6. გამოგვივიდა რომ უკვე ერთ მხარეს დავაჯგუფეთ. ახლა მოდი მოვაშოროთ y-ს არა y-იან წევრები. ანუ ჩვენ ხომ მხოლოდ y-ი გვინდა სამ მხარეს, ამიტომ ეს -6 უნდა მოვაშოროთ. როგორ მოიქცეთ ამისთვის? Ну, დავუმატოთ ისევ 6. დავუმატოთ მარტივად 6. მაშინ მარჯვენა მხარეს გვექნება 13y - 6+6, რაც ნიშნავს რომ 6-ები გაბათილდება. და გვექნება 13y მარჯვენა მხარეს, ხოლო მარცხენა მხარეს 20 + 6. 20 + 6 არის 26. გამოგვივიდა რომ 26 უდრის 13y-ს და ახლა რაც წეგანო ახსენე, გვაქვს კოეფიციენტი y-თან და შეგვიძლია ამ კოეფიციენტზე გავყოთ ორივე მხარე. მაშინ y-ი დაგვრჩება მხოლოდ y და არანაირი კოეფიციენტი აღარ იქნება. გავყოთ ორივე მხარე მაშინ 13-ზე, ნუ მარცხნივ თუ ყოფთ მარჯვნივაც უნდა გავყოთ, კერა და მარჯვნივ თუ ყოფთ მარცხნივაც უნდა გავყოთ. გამოგვია რისი ტოლი. ან უი, შეგვიძლია ასევე გამომრავლოთ ერთ მე-13-ზე. ეს არის ერთი და იგივე. ერთი და იგივე იდეა. კარგი, ყოფთ ესე იგი 13-ზე. აქეთ 13-ები უბრალოდ წავიდა და დაგვრჩება 1, ანუ 1 - y. ხოლო მარცხენა მხარეს გვექნება 26 - 13. 26 - 13 უდრის უბრალოდ 2-ს. და ძალიან მარტივად მივიღეთ რომ y ტოლი ყოფილა 2-ის. მოდი ახლა დაუბრუნდეთ უკან. დაუბრუნდეთ საწყის განტოლებას და რომ თქვით რომ y-ების განსაკუთრება განტოლების მარჯვენა მხარეს გაადვილებს საქმეს, რატომ მოხდა ეს? Ну, გვექნება y-ის დადებითი კოეფიციენტები, მივიღებთ 13y, ორივე მხრიდან 6y, 6y-ს გამომეკლო, სხვანაირად გამოვიდოდა საქმე, მივიღებთ უარყოფით 13y. აი მოდი გაჩვენებთ, რასაც გულისხმობ ჯობია, თორე ესე პირად ცოტა რთული გამოდის, სხვა ფერს გამოვიყენებ. ანუ ეხლა იმის ახსნა მინდა, რატომ გადავიტანეთ მარჯვენა მხარეს y-ები. გადავწეროთ ეს განტოლება იგივენაირად, როგორც გვეწერა. და ეხლა ნახოთ, მოდი ორივე მხარეს გამოვაკლოთ 6y. რა გამოვა ამ შემთხვევაში? ვაკლებთ ორივე მხარეს 6y. მაშინ მარცხნივ გვექნება 20 - 13y, 20 - 13y, ხოლო მარჯვნივ გვექნება, ну, -6 უბრალოდ, იმიტომ რომ 6y და -6y ნულს გვაძლევს. კარგი, ახლა ორივე მხარეს გამოვაკლოთ 20, რომ 20 მოვიშოროთ y-ის მხრიდან, ანუ მხოლოდ y დავტოვოთ სამ მხარეს. ესე იგი, ვაკლებთ 20 ორივე მხარეს და გამოგვივა რა. მარცხნივ დაგვრჩება მხოლოდ -13, იმიტომ რომ 20 და -20 ნულს მოგცემს, ანუ -13y. ხოლო მარჯვენა მხარეს დაგვრჩება -6 - 20. ეს არის -26. და ახლა განტოლების ორივე მხარეს გავყოფთ -13-ზე. ყოფთ ორივე მხარეს -13-ზე და რას მივიღებთ? Ну, ამ შემთხვევაში მარტივია ყველაფერი. ამ შემთხვევაში რა მარტივია ყველაფერი? მარცხნივ უბრალოდ ისევ დაგვრჩება y, ხოლო მარჯვნივ დაგვრჩება 2. -26 გავყოფილი -13-ზე უდრის 2-ს. ესე იგი, ორი სხვადასხვა გზით, ცხადია, ერთსა და იმავეს ვიღებთ. y-ები ამ შემთხვევაში მარცხნივ გადავიტანეთ, იმ შემთხვევაში კი მარჯვნივ, უბრალოდ განსხვავება ისაა, რომ აქ უარყოფით რიცხვებთან მოგვიწია მუშაობა და იქ დადებითთან. ანუ ძალიან ცუდიც არ არის ეს ვარიანტი. ორივე ვარიანტი სწორია. კარგი, ახლა ბოლოს რაც გვინდა რომ გავაკეთოთ, ეს არის შემოწმება ჩვენი პასუხის. კარგი, რომ ორი განსხვავებული გზით ერთნაირი პასუხები მივიღეთ, მაგრამ მაინც შევამოწმოთ. დავწეროთ, რომ y უდრის 2-ს, ანუ ნებისმიერ იმ ადგილას, სადაც y გვაქვს ჩავსვათ 2 და ვნახოთ ორივე მხარეს მივიღებთ თუ არა ერთსა და იმავე მნიშვნელობას, ერთსა და იმავე სიდიდეს. ესე იგი, გვაქვს 20 - 7 გამრავლებული y-ზე, ანუ 2 - 7 - 2, 20 - 7 - 2, ბოდიში. ესე იგი 6 - 2 - 6 მარჯვენა მხარეს იქნება და გამოგვივიდა რა, მარცხენა მხარეს არის 20 - 14, მარჯვენა მხარეს არის 12 - 6. 20 - 14 უდრის 12 - 6. ნახოთ ეს უდრის თუ არა ერთსა და იმავეს. 20 - 14 არის 6, ხოლო 12 - 6 არის ასევე 6. ესე იგი ნამდვილად სწორად ამოგვიხსნია.